Ocros pasi mergeos, tunca designi da brandi naklebat, da zarapanat samkaulebis brandi reba stilops, snobil designer reptan ertat. Qualaze zviri elektronika msoplioshi, Bang & Olufsen-i kartul bazarze tsaris, akhali konceptsit, tsichkviani sakhli. Brenduli qveli tsaris da akhla ukve kartulits, randomad aris mzat kartveli momkhvarebeli 30, 40, 50 lari mistes kilo qvelshi. Me akhali Dobichaishvili va me gesaubrebit biznes. Salmeb Trustaviorze, de Radio Fortunazet, da, Tavidan Veram de Nimim Nișnul în Siahles Getuit. Nato bis pasi, birjeb ze klebas ganakzob, zgushin brentica da krudit, zori dolari tkaiapta, brenti dres ascuti dolari ris, 17% na klebi, vidrec li stasetske shipi kuri pasi iko. Eksperta shepase bicatu avivarnas isel gaak zelebs, risi mizezic, eurozonis krizisi, da činetia, romutac industriidan, fokusi ahla momsahurobis peroze gadeaux, da na klebi satu avicirdeba. Eurozonis krizisi okrosats kvevit ekačeba, bolo samtveši misi pasi 13% shemcirda da unciaze 1555 dolari sheadgina. Euros varnis fonze sarezervo valutis funkcija dolarma daibruna da rogoc cesi es okros gaepebas itsovs. Gaepebul okros ki brilliantia natslobs investorebi akhla maskidulobeln gansakutrebit chinetsa da indoetshi, ramats pasi bolo tvebshi 10% gazarda da brilliantis standarduli portfolio dges 250000 dolari ghirs. Tumca, savilero biznesi, aramholot, tara imdenat okro, an briliantia, ramdenat dizaini, valaze cnobil savilero brendebs, kartia ikneba estu bulgari, ara naketobis simzimi, an kui sidi de idis, aramet tavat brendi saheli, pirol rikshi, da shemdek brendi shesabamisi dizaini. Pirol ad okros kartulic aramoeba, ami martulebit stilops nabijebi gada dgas, da pirol eksperimentadac, zarabhanam, arstu shemtoit, irakli nasidzi aerchia, kartueli dizaineri, romlis khelceras, parishi cnoben, da piroli kolekciac mazda ukve, ta rubrika business deal. Nasidi samkaulebi mesame tvia zarabhanas dakhlebzia da randomime tsutit chems magidazets mokhta, kholo rogor miigo kolektsia bazarma da randomnat gaamartla eksperimentma, akhla Georgi Gyordelidze zarabhanas direktori gvetqvis, mogisalmebit. Mogisalmebit. Ais aris is produktsia, romelits Nasidzestan ertad sheikna, ase gamoiqureba. Rugur miigo, momkhvarebla, sami tve printsipshi sakmari sia imistvis, ro pirveli shedegebi shevapasot. Kismet. Gaumdinare ikidan, rom es aris premium momkhvarebze gatvlili kolektsia, kolektsiis sasholo pasi 3000 laris sparglebshi merqeobs. Sami tve maksimaluri? Maksimaluri es 8000 lari. Samraudot albat es qolaze mozdili. Romlis zona sa 25 grami aris, tlianat gaqobilia brilliantebshi. Samitvis manzilze gaqidvebi daakhlobit 15 naketoba gaiqida, es sakmaud kargi machvenebeli aris eseti premium tipis kolektsiis. Da satqidit amas magazebis kselshi tu kidot ro kidev ragats gansakutrebuli spetsialuri შეიძლება ბუტიკური განყოფილება ქონდეთ ან მაღაზია ან იქნებ ვთქვათ მუზეუმში ეს მოხდეს ან ავიცი აეროპორტში სადაც შეიძლება არის ხოლმე პრემიუმ ბრენდები კოლექცია განთავსებულია ჩვენ მაღაზიათა ქსელში თუმცა თლიანად ის წარმოდგენილია ჩვენ სწორედ პრემიუმ მაღაზიაში რომელიც მდებარეობს აბაჯიში 25-ში და განკუთვნილია სწორედ პრემიუმ მოხმარებლებისთვის და ვთქვათ აპირებ თუ არა და რადგანაც მიიჩნევთ რომ გაამართლა მიდგომამ ეს ხაზი გააგრძელოთ და ვთქვათ სხვა დიზაინერებსაც მისცეთ საშუალება ჩაერთონ ამ პროექტში შარშან წლის დასაწყისში ჩვენ შევავირჩიეთ სწორედ ეს სტრატეგია, გავაგრძელებთ თანამშრომლობას აუცილებლად ცნობილ დიზაინერებთან, შემდეგი იქნება დიზაინერ სტუდია Rooms, რომლებსაც საკმაოდ ცნობილები არიან და აქვთ გამოცდილება ინტერიერ-ექსტერიერის დიზაინში, როცა ჩვენ შევთავაზეთ მათ, წინ ძალიან დაინტერესდნენ და უნდათ რომ მოცადონ ჩვენთან ერთად ამ სფეროში. რამდენად ძვირი უჯდება თქვა კომპანია ზარაფხანას თქვა დიზაინერებთან მუშაობა. მის როდესაც ისინი პირველ ნაბიჯებს დგამენ ამ სფეროში შეიძლება
ეს მათვისაც საინტერესო იყოს და შეიძლება ცვირი არ მოითხოვოთ. მაგრამ საბოლოო ჯამში ალბათ დაგჭირდებათ ძალიან ცნობილი სახელი, შეიძლება ეს უცხოელიც იყოს. სათხარ თუ არა და ჩვეულებრივ რამდენად ძვირი სიამოვნებაა თქვა კომპანიისთვის, ბიზნესისთვის. გააჩნია დიზაინერს, რიგ შემთხვევაში შეიძლება იყოს გარკვეული ფიქსირებული თანხა, თუმცა თქვა იგივე რუმსის შემთხვევაში ეს არის თანხა გაყიდვიდან, რაც არის მიღებული პრაქტიკა თელსოფლიოში. Da, შექმნის თუ არა ვთქვათ რამე სპეციალურ დასახელებას ძალკე ბრენდების მიხედვით ან ნებათ დიზაინერებთან თანამშრომლობის შედეგად შექმნილი კოლექციებისთვის რაღაც საერთო დასახელებას. Ფიქრობ რომ საბრენდი ამ შემთხვევაში საჭირო არ იქნება თვითონ უკვე თანამშრომლობა ზარაფხანის და სხვა დიზაინერების რომლებიც შეიძლება ჩაითვალო ბრენდებად უკვე ქმნის ესე ვთქვათ ამ კობრენდს. Საინტერესო ის არის ასე. Ანუ ზარაფხანა იქნება ამ შემთხვევაში მთავარი, ვთქვათ, მიმზიდველი და შემდგარი ბრენდი. მაგრამ რადგანაც დიზაინი შემოგაქვთ აქ როგორც წამყვანი ელემენტი ამ წარმოებაში, ხმარ აპირებთ ითანამშრომლოთ დიზაინის სფეროს, ბოდი სფეროსთან. აი ვთქვათ იგივე ფეშენ ვიკმა ჩაიარა ისე რომ ჩვენ ვერ ვიხილეთ ვთქვათ ეს სამკაულები იქ წარმოდგენილი. აი მომავალში ფიქრობ თუ არა შესაძლებელია ან სასურველი ვთქვათ აი მოდი სფეროც დაუკავშიროთ აი თქვენ სამ მიმართულებას. დაგეთანხმებით ძალიან ახლო სფერო არის ჩვენთან. წელს ჩვენ გვაქვს არჩეული განახლების სტრატეგია და ის ნაწილი არის ვთქვათ დიზაინერებთან, ცნობილ დიზაინერებთან თანამშრომლობის. ჩვენ გვინდა სრულად განვაახლოთ აბსოლუტურად მთელი კოლექციები, რაც გამოდის ზარაფხანაში ყველა ნაკეთობა და ამის შემდეგ ფიქრობ თავისთავად ლოგიკურად. იქნებ სახეები წაირჩიოთ, რომლებიც წარმოადგენენ შემდეგ ამ პროდუქციას. დიდი მადლობა გისურვებ წარმატებას. მადლობა. ბიზნეს სტილით ახლა ელექტრონიკის სფეროში გადავინაცვლოთ, სადაც უპირობო ლიდერი უკვე 100 წელია. დანიური ბენგენდოლოვსენია, მისი ტელევიზორი, ტელეფონი თუ მაგნიტოფონი ყველა სხვა ბრენდზე 10 ჯერ ძვირი მაინც ღირს. ბრენდი წელს ქართულ ბაზარზეც გააქტიურდა და იქ ახალი პროდუქტი ჭკვიანი სახლი შემოიტანა. რუბრიკაში ბიზნეს სტილი. ჩვენ სახლში იგულისხმება სახლი, რომელშიც ერთი თითის დაჭერით ფლობელს ნებისმიერი ტექნიკის მართვა შეუძლია, ესეთ ჯადოსნური ჯოხის მეშვეობით, რომელსაც ესეთი ორიგინალური დიზაინი აქვს, მას შეუძლია ნებისმიერი ტექნიკა მართოს თქვენ სახლში, სახლი რაც უნდა დიდი იყოს და ბევრი ტექნიკა იყოს მასში განლაგებული. მართვა smartphone-ითაც შესაძლებელია. სახლში მისვლამდე წინასწარ შეარჩევთ სასურველ ტემპერატურას, გახსნით ჯალუზებს, ჩართავთ სასურველ მუსიკას და ადგილიდან გაუძრევლად ყავასაც მოიდუღებთ. ნახოთ ქართულ შოურუმში რა პროდუქტებია, დავიწყოთ ტელევიზორით. მას 40 დიუმი აქვს ინტეგრირებული DVD და მისი სწორი ხედვის კუთხითაც მართვა შეგიძლიათ, ის 16000 ევრო ღირდა და ახლა შეგიძლიათ ფასდაკლები 9600 ევროთაც შეიძინოთ. ახლა აუდიო სისტემაც ვნახოთ, კონკრეტულად ეს მოდელი მიახლოებისთანავე იწყებს ფუნქციონირებას. მისი ფასი $4500 იყო და ახლა 50%-იანი ფასდაკლებით შეგიძლიათ ნახევარ ფასში შეიძინოთ. განსაკუთრებული გერისთვის თქვენ შეგიძლიათ აუდიო სისტემას ეს დინამიკებიც დაუმატოთ. მისი ფასი 23000 ევროს შეადგენს და ის საკონცერტო დარბაზებისთვისაც გამოდგება. დაბოლოს ტელეფონები კონკრეტულად ამ მოდელს გამოყოფდი, რომელიც ალბათ ბელ ჰოლივუდურ ფილმში გინახავთ. მისი ფასი 959 ევროა. ჭკვიანი სახლი ტელეფონსაც მართავს და ჰოლივუდურ ფილმებსაც ჩაგირთავთ. შეგიძლიათ პირდაპირ გადაინაცვლოთ თქვენს მინი კინოთეატრში, სადაც ფილმი სადაცაა დაიწყება. შემდეგ ალბათ უკვე ძილიც მოგერევათ. ჯადოსნური ჯოხით შუქსაც ყველგან ჩააგროვთ. რეკლამის შემდეგ არა მხოლოდ ოქრო და პრემიუმ ბრენდები გვჭირდება სასიცოცხლოდ, არამედ საკვებიც, რომელიც ასევე შეიძლება იყოს ძალიან პრესტიჟული და ძვირი. ამ სტრატეგიას ყოველის ქართული წარმოება ითვისებს და წარმატებითაც დაგვერდოთ. ბიზნეს კურიერს ისევ ბიზნეს კლასის პროდუქციაზე საუბრით განვაგრძობთ. ეს სეგმენტი კვების სფეროსაც აქვს და მათ შორის ყველის წარმოებაში, სადაც სულ ცოტა ხნის წინ ქართული ყველის უმთავრესი არჩევანი იმერული თუშური ქარხნული და სულგუნი იყო. დღეს კი უკვე 30-ზე მეტი დასახელებაა მათ შორის ბუტიკურიც, ფასით 20-30 ლარი და იქნებ ზევითაც რუბრიკაში ბიზნეს სტილი.
საკვების წარმოებაში ბიზნეს სტილის დამკვიდრებას ყოველის კუთხე ცდილობს პირველი სპეციალიზებული ყოველის მაღაზია და მისი მფლობელი ანა მიხაძე, რომელიც თავისი უახლესი პროდუქტები დღეს ჩვენი სტუმარია. მოგესალმებით. მოგესალმებით, მოგესალმებით ტელემაყურებლებს. ძალიან მნიშვნელოვანი სტრატეგიას შეეჭიდეთ, ასე რომ ვთქვა და წარმატებითაც ბევრი ითქვა დაიწერა. და თქვენ არ ჩერდებით, თქვენ ახალ პროდუქტების მოძიება შექმნაზეც მუშაობთ და რა არის სუ ბოლო მიღწევა, თქვა და რაც უკვე დაღზე მოხარებული იხილავს. პრინციპში ყველა რომელიც თითქმის გამოვიტანეთ უკვე 6 წლის მანძილზე, სწორედ აი ამ საჩვენებელი დარბაზის ეგრეთ წოდებული მაღაზიის სივრცეში ყოველდღიურად იხვეწება და ყოველდღეის ახალი სიახლე ხდება. ყოველს ერთი უცნაური თვისება აღმოაჩნდა, მე მოგეხსენებათ, არა ვარ მეყველი, ახლა ვხდები მეყველი. ფიზიკურად რომელიც მუშაობს ყველზეც კი, ეს არ არის მარტო მაღაზიის ბრალი, ეს არის საწარმოს ბრალი, რომელიც ძალიან ასე ვთქვათ მომხიბლა და დამატყვევა. ყველი იცვლის ხასიათს, თვისებას, ერთი თვის ყველი, ორი თვის ყველი, სამი თვის, ოთხი თვის ყველი, ერთი და იგივე არ არის, ის სხვადასხვა ხასიათს ედგება, მოდი ასე ვთქვათ. ანუ როგორც ხალხის მანძილზე. ეშხი. ხო, მე ხშირად ვადარებ სხვადასხვა კარგ ყველს, გემრიელ, ლამაზ, მშვენიერ, მომხიბლავ ქალბატონს, რომელიც სულ უფრო და უფრო გემრიელი ხდება ასაკის მატებასთან ერთად. აი ესეთი უცნაური ყველა ჩვენ ერთ-ერთი თანამშრომლის ქალბატონი მანანას მიერ მიგნებული ესეთი საინტერესო ყველი, როცა მე ვეუბნები ადამიანებს, რომელიც ტიპური იმერული ყველი, ამ დროს ეს იმერული ყველია და მეტი არაფერი ნამდვილად, მაგრამ არც ფერით, არც გარეგნობით, არც სიკში თავსით, რომელიც ვთქვათ, მან ფერმენტის სახით არის შესული, ახლა შაშკულავი ეგრეთ წოდებული მცენარე. არ არის შაშკულავია მცენარე. ქალბატონმა მანანამ გამოდევნა წყალი პრესის საშუალებით ჩვეულებრივი ტიპური იმერული ყველისგან და მიიღო ეს უგემრიელესი ყველი, რომლის ანალოგი მე მგონი. დამწიფებულიც კი არ არის? არა, ეს დამწიფებულია, სწორედაც რომ დამწიფებულია. მაგრამ ახლა თქვენ წარმოიდგინეთ, ჩვენი ფითქინა იმერული ყველი ოდნავ რო ჩაყვეცდება და სულ ოდნავ ობს რომ მოიდებს, დიასახლისი ფიქრობს, ვაიმე გამიფუჭდა ყველი. ამ დროს ჩვენ ამას სპეციალურად ვაბერებდი, სპეციალურად ქალბატონი მანანა უფრო ზუსტად აბერებ და აძველებ და ჩვენი ტექნოლოგი და აი საბოლოო ჯამში მიიღო იმდენად გემრიელი ყველი, რომ მე მოდი შეესთუმაში მიშევიყავ მაყურებელს. ამას ჭირდება ტექნოლოგი, თორემ სახში თუ დაგიძველდა ყველა. არა, სახში თუ დაგიძველდა ის გადასაგდებია. არა, მე მაგას არ ვეთანხმები. არც ერთი ყველი როგორც ასეთი არ ფუჭდება. მოდი დგასინჯეთ ახლა თქვენ ეს ყველი და მე თქვენს რეაქციაზე მივხვდები, რომ თქვენ რაღაც ახალს და განსაკუთრებულს მიირთმევთ. ეს არც ძალიან მიყვარს დაკვირვება, როდესაც პირველად სიჯავენ ჩვენს ყველს, ძალიან მიყვარს მათი რეაქციების ნახვა. აი ეს ყველი გასინჯეთ ჩემო ბატონო. თუმცა მივხვდები, რომ ეს არის საწყისი დედა იყო იმერული ყველი გემო. ჩვენ მომხმარებლები, მუდმივი მომხმარებლები, უკვე რომელთანაც ასე ვთქვათ, სულ დიალოგში ვარ და საოცრად ვიხიბლებ, როცა რომელიმე მომხმარებელი იყოს ხოლმე, აუ ეს ჯერ არ არის, მაგრამ აი სადღაც ორ კვირაში ექნება ის გემო და უკვე გზნობს იმ გემოს, რომელიც კი, აი ორ კვირაში რომ გემო ექნება, აი ექსპერტი ჩვენი ბარნოვი, ჩვენი მომხმარებელი და ეს ფრაზა რო ახსენე, რომ აი მე ვხდები რომ ორ კვირაში ამას ის გემო ექნება, უკვე მივხვდი რომ მან ძალიან კარგად იცის რა შეიძლება დაემართოს ყველს. აი ეს რა გვაქვს, ეს გახლავთ მესხური ყველი, რომელიც არის მუნდირში, ბექქონდრის, ველური კონდრის მუნდირში და სანელებლებით არის გაკეთებული და აი ეს იკეთებს უბრალოდ აი ამის ტყავს. ამ არაფერი არ ჭირდება, არც ყური, არც არაფერი. ეს არის სულფასოვანი საკვები, კერძი. Ну ту салаташი ჩაჭრით კიდევ დამატებით ახალ კერძს მიიღებ. ეს გახლავთ წარმოშობით სულგუნი. მოდი ჩვენ ესე დავარქვათ. ეხლა წარმოშობით სულგუნია, მაგრამ არის ყველი ჰამო მეგრელების რეცეპტით გაკეთებული, რომელსაც მეგრელები დერგში დებდნენ და ასხამდნენ თაბს, რომ კანი გაეკეთებინა და როდესაც კანს გაიკეთებს, მყარ ქერქს გაიკეთებს, ყველი შემდეგ შიგნით იწყება მისი მწიფობის პერიოდი. ეს სამი თვის მერე იქნება უნიკალური ყველი. რისი გემოა? გარედან აქვს თაფლი და თაფლი უკეთებს კანს, მაგრამ სიტყვა კი არ აქვს. კანი აქვს თაფლისგან შექმნილი ვაკუუმია და შიგნით იწყება მწიფობის პერიოდი. აი ეს არის ამ ყოლის ძირსება. ეს გემოს რაღაცნაირად შეაღწია შიგნით, თუმცა წვილი არ არის, რა თქმა უნდა. აი რაღაცა სხვა პროცესები მიდის იმ ვაკუუმში, როცა მწიფობის პერიოდი მიდის, რაღაც სხვა პროცესი. შეიძლება რომ ეს ყველი პირდაპირ დავალაგოთ ამ რუკას და გამოგვივა საქართველოს ისა, ხო? კი, აი თქვა სიტყვა და ჩვენ აქ გავაკეთეთ პირველი რუკა, ის ბერი კიდე მეორე რუკა შეხმეთ, რომ ყველებმა მოიმატა. რაც უფრო ვამრავლებთ ექსპედიციას, უფრო იმატებს, ასე ვთქვათ, ყველ სახეობაც, მოთხრობელის და
აზარტიც გაჩნდა და მოტივაციაც. ეთნოგრაფები ცალკე დაინტერესდნენ, რომ ხედავენ, რომ შედეგი არის მაღაზია, საწარმოები გაიხსნა, თვითონ ფერმერებმა დაიწყეს და თვითონ გლეხებიც მოდიან და აი მე ეს ყველი ვიცი, შეიძლება მოდი აბა დავალაგოთ როგორ. კი ბატონო, აი ესე ვთქვათ, თხის ყველი დავამაგროთ სამეგრელოში, უფრო პოპულარულია საზღვარზე, სამერეთი კი სამეგრელო გურია იმერეთი სიტყვაზე. სამცხე-ჯავახეთისკენ გავაკეთოთ კახეთისკენ და სამცხე-ჯავახეთისკენ აქეთ გავაკეთოთ ჩემო ბატონო, აი სამცხე-ჯავახეთი აი ეს ეს პირამიდა ფრანგული გახლავთ ფორმა, მაგრამ შინაარსი ამისი არის მესხური. აი ეს მეგრელებს დაუტოვოთ, არა კახელებს უკაცრავად, ეს არის საფერავში დავარგებული ყველი, ეს ტიბანური ყველია. ამას ავტორი ყავს თავისი ხატიაშვილების ოჯახის სახი და ძალიან დიდ პატივს ამ ხალხს. აი ეს საფლის ყველი ისევ მესხები და მეგრელები აღმოჩნდნენ, კატასტროფული წარმოებლები ყველის. ყველაზე დიდარი ფონდი ყველის წარმოებაში არის ამ ორ რეგიონში. ეს არის უკვე ჩვენი მოგონილი, აი ამის ანალოგით. ფულის ფორმატ ფრანგულია მართალია, მაგრამ კი, ეს არის ასე ვთქვათ, ასე ვთქვათ დიზაინის და ყველა. აი ეს კიდევ გახლავთ ჩოგის ყველი, რომელიც ძალიან დიდი ეშვიათობაა, მაგრამ ძალიან მარტივად შეიძლება ამის გაკეთება სახლის პირობებში, თუ გაქვს კარგი გუნდის ყველის ნარჩენი და ცოტა ნადუღი. შეგიძლია საკუთარი ხელით კი გაკეთო კახელებს, თუ შებს დაუდოთ ასე ვთქვათ თავის თებში ეს. და აი ეს გახლავთ იმერული ყველი, ტიპური იმერული ყველი და სვანი. და ყველა არის საყვარელი სვანები, კი. კომერციულად. კი, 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 ეს არის გრინში გადახვეული, შეფუთვია და დიზაინი ხაცა შორის. წარმოდგენა. კი, ფასები, ფასები დღგ-ს-გან განთავისუფლება, მაგრამ რასაც იყვენ სულზე მოუსწრო, აი ამ ძვირად ღირებული და საკმაოდ ცეთი სათუთად სამუშაო, ძნელად სამუშაო ყველების კატეგორიას. რასაც ყურველი ის მთელი ეს 20-30% შვება მეწარმისთვის და მეტყობა ბევრი ფასები საფასო სეგმენტში ოპერირებთ შედეგად. ეხლა თუ იყოს სიტყვაზე საწყისი ფასი 13-დან 27-მდე, 31-მდე ადიოდ, ეხლა არის 11-დან 8 ლარიდანაც კი იწყება ფასები აი ამ გემრიელობების და სადღაც 20 ლარზე მთავრდება უკვე. ანუ ეს არის თუ დღეს მაგალითად გუდლში სულ ახალი ფასებით შევედით და ძალიან გაუკვირდა გულს. ვთქვათ ბატონო დაიკლოთ ეხლა გემ და რა უკნათ ეხლა ძალიან ხوار გავყიდეთ. აშკარად ბიზნეს კატეგორიის პროდუქტია, რომელიც ფასიდან გამომდინარე ყველასთვის განსასწრული. მოსწონს, საცავარია მომხმარებელმა მიიღო საოცარი მხარდაჭერი. და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ყველი რომ უყვარდა ეს მე ძალიან კარგად ვიცოდი ქართულ მომხმარებელს. და ჩვენი მარკეტინგული აქტივობა ცხადია ამას. ხო, მარკეტინგის თავშთავაც მოხდა, მინდა გითხრათ, დაიმსახურა ყველმა თვითონ ჩვენ არაფერს შეეშია. ეს გისურვებდი წარმატებას, დიდი მადლობა. თუმცა ყველი მას ბაზარსაც ჭირდება, რომელიც წარმოება ახლა უკვე ორგანიზებულ სახესაც იღებს, გლეხურ კუსტარულ ნაწარმს ამერიდან თარვებზე ეკოფუდი დაუპირისპირდება. ორწლიანი მუშაობის შემდეგ ეკოფუდმა სულგუნის საცდელი პარტიის გამოშვება დაიწყო. კავკასიაში უდიდესი ყველის ქარხანა 6 მილიონი ევრო დაჯდა, რომელიც ძირითადად ავსტრიულმა ფონდმა გაიღო. მიუხედავად იმისა, რომ ყველის ბაზარი საქართველოში 400 მილიონი ლარია, ამ ინდუსტრიაში შესვლისგან მზის მწარმოებელი კომპანიები აქამდე თავს იკავებდნენ. კონკურენციას გლეხური მეურნეობები უწევდა, რომლებიც გადასახადებს პრაქტიკულად არ იხდიდნენ. ეკოფუდში აცხადებენ, რომ დღეს მომხმარებელი გაცილებით პრეტენზიულია და აქცენტს ხარისხზე აკეთებს. მისი დაცვა კი მხოლოდ უახლესი ტექნოლოგიების წყალობით შეიძლება. ამ ყველის უპირატესობა არის ის, რომ ეს არის სუფთა ყველი, ეს არის ბოლომდე გადამუშავებული, რძით დამზადებული. ყველას მომხმარებელს შეუძლია ეს ყველი აჭამოს შულს და არ შეეშინდეს მისი ჯანმრთელობისთვის. შეფუთვის ხარჯები და საწარმოო დანაკარგები, რომელიც 4%-ს აღწევს, ეკოფუდის პროდუქციას აძვირებს. ამიტომ კომპანია იძულებულია მინიმალურ მოგებაზე იმუშაოს. ცირე მარჟებისა და ფართო ასორტიმენტის წყალობით მენეჯმენტი იმედოვნებს, რომ ბაზარზე თავს იოლად დაიმკვიდროს, თუმცა ირწმუნება, რომ ადგილი სხვა მწარმოებლებსაც დარჩებათ. ეკოფუდის ყველის ქარხანა არის დღეში 20 ტონა ყველზე გათვლილი და მიუხედავად იმისა, რომ ყველაზე დიდი ქარხანა მას შეუძლია დღევანდელი ბაზრის თავისი მთლიანი წარმადობით რომ იმუშაოს მხოლოდ 15%-ის დაკმაყოფილება. ასე რომ ადგილი ამ სივრცეში რომ ადამიანებს კონდეთ მუდმივად გარანტირებულად მაღალი ხარისხის ყველი კიდევ არის და ბევრ კომპანიას მოუწოდეთ რომ სწორედ ამ მიმართულებით აქტიურად იმუშაონ. თუმცა კომპანიის ძირითადი პრობლემა ნედლეულით უზრუნველყოფა იქნება. ეკოფუდში აცხადებენ, რომ ყველის ინდუსტრიისგან ფერმერების ჩამოცილება სწორედ რძეში შეთავაზებული ხელსაყრელი ფასებით შეძლებენ. სეზონურობის აღმოსაფრთხოლად კი ავსტრიელ პარტნიორებთან ერთად საკუთარი ფერმების მშენებლობას გეგმავენ. ყველის მასწარმოების სირთულებსა და პერსპექტივაზე საუბარში ახლა ეკოფუდიდან შაბა ალავიძეც შემოგვერთდება, მოგესალმებით. აი ეს არის თქვენი უკვე ბრენდირებული პროდუქტი. ეს არის ეკოფუდის ბრენდირებული ყველი. და აი რამდენი ცდებს, იმდენი სახეობაა? თუ ბევრია. აქ არის ნაწილი სახეობის, ნაწილი კიდევ მოხმედებაში და მზადდება. ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ
ყველა თარი ასტეკოფედი აკეთებს არის ის რომ ყველი იქნება სუფთა იქნება შესაძლებელი რომ ჩვენ შვილებსაც ურისკოდ მივაწოდოთ იქნება თუ არა სტანდარტიზებული რაც ყველაზე რთულია ყოველის წარმოებაში მიაღწია ანუ გემო ყველას ერთი აი ახლა მაგალითად ძირითად რესტორნებში მუშაობს ეკოფოდი უკვე და ყოველს უკვე აწოდებს ერთგვაროვან იმერულ ყველს და შესაბამისად მისცა ძალიან მნიშვნელოვანია რომ ყველი იყოს ერთგვაროვანი ასევე ჩვენ მოახერხებთ რომ თითოეულ იმაზე იქნება ნიშანი დატანილი რამდენი იქნება მარილიანობა ყოველის იქნება დატანილი რაღაც ზომები და ასე შემდეგ ან თქვენ გეცოდინებათ პირდაპირ ყიდვისას რომ ყიდულობთ ყოველს რომელსაც აქვს ან დაბალ მარილიანი ან მაღალ მარილიანი ან საერთოდ უმარილო არის და შეიძლება უკვე ის გემოთვისებით განასხვავოთ თავიდან ანუ მას აჭირდება რომ ზედმეტად გასინჯო და გააჭრევინო როგორც დაადიხართ მაგალითად ბაზარში და სტილად ეს რატო გამოყავეთ ესე ცალკე ძალიან ეს არის საოჯახო ყველი ახალი სახეობა ეს არის ეკოფუდის ექსკლუზიური ყველი არის ამ შემთხვევაში პირველი ჩვენ შემოთავაზებ იმერული ყველი იმერულსა და ქახმის შორის არის რაღაც საშუალო ტიპი რომელსაც აქვს თავისი გემოთვისება და არ შრება თუ და არ შრება არის მარცხალში შენახული და რა ღირს ესა ეს ღირს დაახლოებით ან მთლიან დღეს დაახლოებით 8-9 ლარის ფარგლებში მისი სიკეთე არის ის რომ ან ჩვენ ვაწოდებთ ყოველ შიგნში ფასზე და არა მარცხლის ფასად ანუ რაც არის შიგნში ქთავსი მხოლოდ იმის ფასი არის საუბარი და ღირს რამდენი კილოგრამი კილოგრამი ანუ ეს შეფუთვა ღირს დაახლოებით 8 ლარი ახლა დარის 700-800 გრამი შეფარდა. ანუ 10 ლარამდე არის კილოგრამის ფასი. ანუ ეს არის ის ფასი, რაც ფაქტობრივად ბაზარზე უკვე ავიდა. ჩვენი ან ყველის ფასი იქნება ბუნებრივად რომ მოდა მაღალი ვიდრე ბაზარზე, მაგრამ ყველანაირად ვესწრებით რომ მოხარებლისთვის ეს იყოს ჩაოლებრივი დღის რაციონი და ის ჩაოლებრივი პროცესში ყიდულობდეს ყველს და მიერთვებდეს. ნუ ამის უმთავრესი ინსტრუმენტი არის რომ როგორმე თქვენ თქვა დაციოთ უმთავრესი ინგრედიენტის რძის ფასი რომელიც ძალიან გაიზარდა იმიტომ რომ საკვები გაძვირდა ასე შემდეგ ჩვენ მქონდა ამას წინათ ზუსტად ამ თემაზე საუბარი სიუჟეტის მათ შორის და აღმოჩნდა რომ გლეხს რო დაითვალა ყველაფერი აღმოჩნდა რომ თვითღირებულება რძის 1 ლიტრის უჯდება დღეს 75-70 თეთრი თქვენ აპირებთ თუ არა რომ აი თქვენი საწარმო ბაზა შექმნათ მეგლეობის? ეკოფუჩი ან ჩვენ გვაქვს დაახლოებით 60-70 რძის შემკრები პუნქტი და ვიღებთ ყველს ჩვენ ქარხანაში შემოსვლას 90 თეთრი. არ მე გულისხმობდი მთელი ჯაჭვი აგეგოთ. და ვფიქრობთ რომ დავიწყოთ გავაკეთოთ ისეთ ტიპის ინვესტიცია ალბათ საფხულის ბოლოს უკვე ჩვენ გვაქვს მოლაპარაკება საქართველოს სხვადასხვა ზონაზე არის საუბარი ანუ კლიმატური პირობების მიხედვით უცხოელებთან არის მათი სურვილია რომ ინვესტიცია მოახდინონ ამ საქმეში ჩვენთან ერთად და გავაკეთოთ რამდენიმე ფერმა არა ერთი არამედ რამდენიმე. და ამის მეშვეობით შესაძლებელია თუნდაც ამ პროდუქტში პირდაპირ მოწოდების ხარჯზე რძის მოწოდების ხარჯზე შევინარჩუნო როგორც ძის ხარისხი სხვადასხვა კლიმატური და იქნებ ფასის დაიწყო და შესაძლებელია რა თქმა უნდა ფასიც უფრო ადეკვატური იყოს შესაძლებელია რომ ფასიც უფრო ადეკვატური გახდეს ამ შემთხვევაში შესაძლებლობას მოგცეს ფერმის შემთხვევაში დაახლოებით დღევანდელ ფასთან შედარებით 10-15% მინიმუმ შემცირება უკვე და უკვე აბსოლუტურად კონკურენტული იქნებით აბსოლუტურად დღესაც უკონკურენტული არაორგანიზებულ ბაზარზე რა თქმა უნდა მივხედავთ ყველაფერს დღესაც კონკრეტულ ბაზარზე თქვენ ნახავთ რომ მაგათაც ამბობენ რომ ეს ეკოფოდის ყველია უკვე დაიწყეს ეგეც საუბარი იმიტომ რომ აღნიშნულოვანი არის ადამიანი ვის ყიდულს ჩვენი შვილებისთვის გვინდა რომ სუფთა იყოს ყველი და გარანტირებულად უსაფრთხო თქვენ გაქვთ ეკოფოდის ყველი რომელიც არის გარანტირებულად უსაფრთხო შესაბამისად და ეს ღირს 10% მეტი კეთილი დიდი მადლობა გისურვებთ წარმატებას ახლა კი დროა შუადღეს მოვიკითხოთ რას ვიხილავთ და მოვისმენთ იქ დღეს გაცემის წამყვანები გეტყვიან მანამდე კი მეგეტყვით რომ როგორც ადრე თქვენ პატიჟებთ ეხლა მე დღეს მე შემიძლია დააკვატიჟოთ ყველზე სა დააკვატიო წაიღეთ თქვენ ეს შემდეგ აუცხდეთ გეწვევით ესე იგი ჩვენ ლევანი დაგვიბრუნდა როგორც ხედავთ და იგი დაინიშნა ნეშნალ ჯეოგრაფიკის ქართული გამოცემის თავა რედაქტორა და მისი გარეკანზე მისი ფოტოა ძალიან ხარია მისი ფოტოც არის გარეკანზე ჟურნალის ხო და ჩვენ გვინდა რომ მიულოცოთ შენ შემოგვიერთები ვიცი აკაკი და ერთ-ერთი თემა გვექნება სწორედ ნეშნალ ჯეოგრაფიკი დღეს. ნამდვილად მნიშვნელოვანი მე მგონი მნიშვნელოვანი რამ მოხდა საქართველოში მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ორგანიზაციის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი პროდუქტი ჟურნალი ნეშნალ ჯეოგრაფიკი შემოდის ოქტომბრიდან იქნება ქართული ვერსია და მინდოდა რომ დღეს ვისარგებლე ამ შემთხვევით რომ ჩვენ კოლეგებს თქვენ რომ თუ შეიძლება რომ ამაზე გქონდეს გადაცემა ზოგადად რა არის ნეშნალ ჯეოგრაფიკი მართალია ძალიან ცნობადი კომპანია არის და ყველამ იცის უფრო ტელეარხების საშუალებით ხო მაგრამ უფრო ჟურნალზე გვინდოდა დღეს ლაპარაკი და მე მგონი ძალიან საინტერესო
გადაცემა გვექნება, რადგან ბატონი დავით ლორკიფანიძე, რომელიც არის ჩვენი ეროვნული მუზეუმის გენერალური დირექტორი და რომელსაც აქვს უზარმაზარი შეხება National Geographic-თან, სამივე IS ჟურნალი, რომელშიც გამოქვეყნებულია ბატონი დავითის სტატიები და ერთ-ერთი, რომელსაც ყდაზე მოხვდა, ესე იგი ჩვენი ზეზვა და დმანისის გათხრები, სწორედ ის გვეყოლება დღეს სტუმრად. ასევე გვეყოლება სტუმრად Silk Road Group-ის წარმომადგენელი ქალბატონი თათა კვაჭაძე, რომელიც არის გამომცემელი ამ ჟურნალისა და ჩემი მოადგილე სოფო ჩავა, რომელიც იქნება მთავარ რედაქტორის მოადგილე, რომელიც უფრო რედაქტორულ ხარაზე დაგველაპარაკება და მე მგონი ძალიან საინტერესო გადაცემა იქნება. გეხამოს ხო ჩემი მოადგილე რომ. ხო, მეხამოს და ნამდვილად. მესამე ნაწილში ხო ძალიან საინტერესო იქნება, ხო ბაია, მესამე ნაწილში. არა, ვიცი. ძალიან მალე ამერიკული აკადემია საზაფხულო სკოლას გააკეთებს, ისე რომ მშობლებო და შვილებო მოემზადეთ, რომ ეს სკოლა იქნება ძალიან კარგი როგორც გართობისთვის, ასევე განათლების მისაღებად. ასევე გვეყოლება რა თქმა უნდა სტუმრები, ქეთი ხუხუნაშვილი, პროექტის დამფუძნებელი და ადმინისტრატორი და ქელი სპენგლერი, სკოლის დირექტორი. ძალიან საინტერესო, საინტერესოა ვიხილოთ თუ არა ქართულში ნაარსაც National Geographic. ხო, აი მაგაზე მინდა მე ბევრი კითხვა მაქვს, მაგრამ ვიხილოთ ნამდვილად, ეს არის რა ქვია, ეს გადაცემაში უფრო გავაშვებ ამ თემას, მაგრამ იქნება გარკვეული პროცენტი იქნება იმისი რა ქვია, ქართული კონტენტიც ასე როგორც ეძახიან ახლა შინა. მოდი ჩვენს გადაცემაში ვისაუბროთ ამ თემაზე. აბა რა, წავედით. დროებით. კარგი, დიდი მადლობა. უყურეთ შუა დღეს და გვნახეთ ჩვენს Facebook-ზე, რომ თქვენი აზრი გაგვიზიაროთ. უბრალოდ დაუმიზნეთ თქვენი smartphone-ი ეკრანს, აი აქ და ჩვენი QR კოდით პირდაპირ იქ მოხვდებით. მე კიდღის არფიან მომენტებს გეტყვით. მაშასე თუ ბიზნეს სტილი გსურთ, თანაც წარწერით დამზადებულია საქართველოში, მცირე არჩევანი ბაზარზე უკვე არის. ზარაფხანაში ეს ნასიძის კოლექცია, საშუალო ფასით 2500-3000 ლარი, ხოლო ეგზოტიკური ყველის სეგმენტში ყველის კუთხეა უძველესი ქართული პროდუქტებით ფასით 20-30 ლარი და ზევით. დახარჯეთ ფული სწორად მიზნის მიღწევაში. მე კი ხვალ ამდე დაგემშვიდობებით, ნახვამდის.